მოგესალმებით, ტელეკომპანია კავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამსტობენ მე წამყვანი მიხეილ ცაგარელი და ჩვენ დღეს საუბრობთ თქვენთვის საინტერესო თემებზე. დღეს სტუმარი არ აყავს და გვაქვს საუბარი, ესე იგი ასტროლოგიურ სწორედ თემებზე, პირველ რიგში მოვლენებზე, რომელიც მნიშვნელოვანია უახლოესი პერიოდის განმავლობაში და დავიწყებთ რასაკვირველია დღევანდელი დღით. ნიშნულობა აქვს საკმაოდ დიდი დღევანდელ დღეს და რა კუთხით. პირველ რიგში მოდით დავუშვათ, რომ დღეს ჩვენ გვაქვს მთვარის დაბნელება, შემოკარგებო და სავსე მთვარეობა ერთად. ანუ ფაქტობრივად სადღაც დაახლოებით 3 დღის წინ უკვე დაიწყო ეს მოვლენები, ზოგიერთმა უკვე იქნო 3 დღის წინ. ეს ყოველივე, თუმცა განსაკუთრებული ყურადღება იყო საჭირო, როგორც ჩვენ აღვნიშნეთ ჯერ კიდევ წინა კვირის განმავლობაში, გუშინდელი დღის, დღევანდელი დღის და ხვალინდელი დღის მიმართ, ანუ 4, 5 და 6 ივნისის მიმართ. და რატო? ესე იგი, პირველ რიგში აქ ჩვენ გვაქვს სავსე მთვარეობა, დღეს არის სხვაშორის პიკი არის ღამე 23 საათზე და 26 წუთზე. აი ამ დროს გვაქვს ჩვენ სწორედ მთვარის დაბნელება და სავსე მთვარეობა და აქედან გამომდინარე სულ მოდით ასე ვთქვათ წლის განმავლობაში ჩვენ გვაქვს 6 დაბნელება მზის და მთვარის. საკმაოდ დიდი რიცხვია მინდა გითხრათ და აქედან გამომდინარე 3 ჩვენ გვაქვს ზედიზედ აი ხო ახლოს ერთ თვის განმავლობაში. ფაქტობრივად აიხსნება დღეიდან ეგრეთ წოდებული დაბნელებების დერეფანი. ანუ დღეს 5-ში ჩვენ გვაქვს მთვარის დაბნელება, შემდგომ 21-ში ჩვენ გვექნება ახალ მთვარეობა და მზის დაბნელება ამავდროულად და შემდგომ 5 ივლისს ასევე გვექნება ჩვენ კიდევ მთვარის დაბნელება. ერთადერთი ესე იგი რითიც შედარებით დაუშვათ უკეთესია სიტუაცია მზის დაბნელებაზე 21-ში და მთვარის შემდეგ დაბნელებაზე 5 ივლისს ის არის რომ ამ პერიოდში დედამიწის ენერგეტიკა იქნება პოზიტიურ ენერგოველში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, იმიტომ რომ დედამიწა პოზიტიურ ენერგოველშია, მაშინ რასაკვირველია ყველა სახის რთული მომენტები, მათ შორის იქვე დაბნელებები შედარებით მსუბუქად გაივლის. თუმცა დაბნელება მსუბუქი არასოდეს არ არის, მაგრამ შედარებით. მაგრამ ეხლა მინდა გითხრათ, რომ აი ეხლა სწორედ დედამიწა უარყოფით ენერგოველშია, ამიტომ დაახლოებით 12 წლის გვამდე ივნისისა იგი იმყოფება უარყოფით ენერგოველში და აი ამ დროს უკვე ემთხვევა პირველი ესე იგი მთვარის დაბნელება ამ უახლოესი ერთ თვის განმავლობაში, რაც რასაკვირველია ითხოვს ცოტა მეტ ყურადღებას და სიფრთხილეს აბსოლუტურად ყველასგან. და რატო რას უკავშირდება ეს დაბნელებები? დაბნელება ეს არის ყოველთვის კოსმიური გამოცდის პერიოდი. ან ჩვენ გვაქვს სავსე მთვარეობა. სავსე მთვარეობა ნიშნავს, რომ არის მზის და მთვარის ენერგიების დაპირისპირება. მზე ახლა იმყოფება ტყუპების ზოდიაქოს ნიშანში, ხოლო მთვარე ზუსტად მის საწინააღმდეგოდ ხდება, ანუ მშვილდოსნის ზოდიაქოში. აი ამ ზოდიაქალურ ღერძზე ტყუპებისა და მშვილდოსნისა ჩვენ გვაქვს დაპირისპირება მზის და მთვარის ორი მთავარი მანათობლის ენერგიისა, რომლებიც ყველაზე მეტად მოქმედებენ თითოეულ ჩვენთაგან ისე ვთქვათ, ფიზიოლოგიურ, მეტაბოლურ პროცესებზე, ჩვენს ვთქვათ, განწყობაზე, ორგანიზმის მდგრადობაზე და შემდგომ. აი ეს ორი ძირითადი მანათობელი სწორედ ერთმანეთთან საომარ ვითარებაშია, სწორედ გუშინ დღეს და ხვალ და განსაკუთრებულ საომარო. თუ ეს საომარი ვითარება არის, ჩვეულებრივი, ოღონდ საკმაოდ მძიმე და მძაფრი ყოველთვის სავსე მთვარეობაზე, როცა მოდის უკვე სავსე მთვარეობა და აი ამავდროულად მთვარის დაბნელება, აი ჩათვალეთ, რომ ჩვენ უკვე ორმაგი სავსე მთვარეობა გვაქვს. ანუ ორმაგად ძლიერდება ნეგატიური ტენდენციები ამ დროს. ტრადიციულად დაბნელებებს, მზის და მთვარის დაბნელებებს ოდითგანვე უწოდებდნენ სატანურ დღეებს, მინდა გითხრათ, რატომ? იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი უარყოფითი ენერგია მოდის ამ დროს კოსმოსიდან დედამიწაზე, საკმაოდ ბევრი ენერგია ქმნის მათ შორის დაძაბულობას ადამიანებს შორის და ზოგჯერ ადამიანს ისედაც აქვს ბუნებრივად საკმაოდ დიდი რაოდენობა ენერგიისა და ამ დროს კიდევ ზედმეტი ენერგია რომ მოდის კოსმოსიდან, ხშირად აღარ იცის საწაიღოს. ზოგი დაუშვათ ამ დროს ხდება საჭესთან და ჯერითობს, რომ როგორმე აი შიდა ენერგიისგან დაიცალოს. ზოგი მაგალითად ამ დროს გადადის კონფლიქტზე და აი ამ გრით ცდილობს რომ დაცალოს. ყოველ შემთხვევაში ყველას თავისი ფორმები აქვს, რასაკვირველია უმჯობესია რომ დაიცალოთ ამით უფრო მშვიდობიანი გზებით, შეიძლება შემოქმედებითი გზებით. აი ეს იქნება რასაკვირველია უკეთესი ვარჯიშებით, კი ბატონო, ეს უკეთესია, ვიდრე მაგალითად აი ეს გადავიდეს აგრესიაში. ამიტომაც ვამბობ ტრადიციულად, რომ როცა მოდის დაბნელებების დღეები, ეს ყოველთვის უმრავლეს შემთხვევაში დაკავშირებულია ადამიანში აგრესიულ ანტიdepressive ტენდენციების გამოვლენასთან და გავლებასთან. ამასთან ერთად ტრადიციულად
იცვა ტრამბულობა, ავარიულობა მათლობს. შესაძლებელია სხვადასხვა ცდუნებებმა მოემატონ, თუ უარყოფით ენერგია მოდის. ამიტომ ადამიანი შეიძლება აქ გასვათ სერიოზული გამოცდის წინაშე აღმოჩნდეს და ცდუნების წინაშე აღმოჩნდეს. ესეც ამას მეცნიერულ ყურადღება. ესე იგი, აქ განსაკუთრებით იყავით ყურადღებით, აი მით უმეტეს ახალი ნაცნობობის მიმართ. აქ არის გამორიცხული, თქვენ შეიძლება თქვენ ცხოვრებაში შემოვიდეს რაღაცა სიახლე. შეიძლება სიახლე შემოვიდეს ძალიან ლამაზად, მაგრამ მე ჯვარს გასმევთ. რატო? იმიტომ რომ ტრადიციულად როცა ესეთი ცდუნებებია, ცდუნება იმის ცდუნებაა, რომ სწორედ მან უნდა გაცნოთ, არ თუნა გაცნოთ. ლამაზი შემოსვლით შეიძლება ლამაზი დაუშვათ მოქმედებები და ასე შემდგომ. რათა თქვენ ასე ვთქვათ, ადვილად გაცნოთ და მე უკვე რასკოლია ეს გადაგეყვან თავისკოაზე და იგივე დაუშვათ ახალი ნაცნობი და მე ეს უკვე გახდება პრობლემების და კონფლიქტების ფაქტორი. ამიტომ ტრადიციულად ჩვენ ვამბობთ, რომ მაქსიმალურად ვაკონტროლოთ საკუთარი ემოციები, მაგათაც ფსიქიატრიულში ძალიან კარგად იციან ექიმებმა, რომ დამნელებების დროს ძალიან ასე ვთქვათ აგრესიულები ხდებიან პაციენტები და ავადმყოფები. და აქედან გამომდინარე დაძაბულობა მატულობს, აგრესიულობა მატულობს, დეპრესიულობა მატულობს, შიშები მატულობს, შეიძლება ცუდი აზრების აგვიატების ტენდენცია მეტად იჩინოს თავი ზოგიერთ ადამიანში დამნელებების დროს. დამნელებების დროს ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, არავითარი ახალი საქმე არ დაიწყოთ, არავითარი ხელშეკრულებები, არავითარი მოლაპარაკებები, ან გუშინ დღეს და ხვალ. აი ამ კონკრეტულ დღეებს თუ შევეხებით, რატო? იმიტომ რომ თქვენ შეიძლება მოილაპარაკოთ კიდეც, ხელში ხელი მოაწეროთ რაღაც ხელშეკრულებას, მაგრამ ეს ყოველივე შემდგომ არ იმუშავებს. შემოკარგებო და მე თქვენ ვერ გაიხსენებთ, რომ ეს ყველაფერი დაიდო დაბნელების დროს. რომ ამას არ აფიქსირებთ ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს დაფიქსირებული ასტროლოგიურ სტატისტიკაში, სადაც ძალიან კარგად იციან, რომ ამ დროს არაფერი ახალი მნიშვნელოვანი არ უნდა დაიწყოთ, არავითარი მნიშვნელოვანი გაწყვეტილებები დაუშვათ, აი თქვენ დღეს შეგექმნათ ან გუშინ ახვალ იქნება ეს რაღაც საკონფლიქტო სიტუაცია, გინდათ სახლში, გინდათ სამსახურში, არ აქვს მნიშვნელობა. ან იღებთ რაღაც ძალიან მიმზიდველ წინადადებებს. ესე იგი, ყველაფერი უნდა გააკეთოთ იმისთვის, რომ მინიმუმ ზეგამდე მაინც არავითარი დასკვნა არ გააკეთოთ, არავითარი ხელშეკრულება არ დადოთ და პასუხი არ გასცეთ. ნუ თხოვეთ, რაც გინდათ მოიგონეთ, თუნდაც თხოვეთ, რომ აი ხო რავშოთ, ან სადღაც მიდიხართ, ან რაღაცა ესეთი ამბავი, რომ ვერ ახერხებ და 2-3 დღეში გეტყვით პასუხს. კი ბატონო, აი ეს იქნება სწორი მოქმედება. დაუშვათ და არა ის, რომ თქვენ ეხლა ვეჩქაროთ, რომ რა გადასარევი წინადადება, რა გადასარევი პიროვნება გამეცნო და ასე შემდგომ, ნუ ჩქარობთ, ფრთხილად. იღავით, იმიტომ რომ დაბნელება ეს არის ძალიან მაღალი ცდუნება. გახსოვდეთ ყველა სფეროში და ამიტომ ყურადღებას თქვენი მხრიდან სიფრთხილე წინდახედულობა უნდა იყოს წინა პლანზე. ტრადიციულად ესე დღეებში უნდა იმოქმედოთ პრინციპით 100 ჯერ გაზომეთ ხელგაჭერი. არავითარი სულსწრაფობა არ იქნება გამართლებული. გადაწყვეტილების მიღება იქნება თუ დამოკიდებულება არ აქვს მნიშვნელობა. აი დაუშვათ, შეგექმნოთ რაღაცა დაძაბულობა, თუნდაც პარტნიორულ ურთიერთობების კუთხით. საქმე არ გაარჩიოთ ამ დღეებში. ეს ყოველივე გადადეთ მინიმუმ 2-3 დღით მაინც. როცა უკვე სიტუაცია თანდათან დამშვიდება, აუხსენეთ თქვენს პარტნიორს, რომ ეხლა არ გვინდა ამას საუბარი, ვისაუბრობთ ერთ-ორ დღეში. ეს იქნება სწორი გამოსავალი ამ შემთხვევაში. ამიტომ მოდით ასე ვთქვათ, ესე იგი პირველ რიგში, რადგან ჩვენ გვაქვს დაბნელება, პირველ რიგში ყურადღებას აქცევთ ჯანმრთელობას. არავითარი, მოდით ვთქვათ ასე, სიმძიმეების აწევა ამ დღეებში, არავითარი ზედმეტი ნერვიულობა, არავითარი ამ დროს ესეთი მკვეთრი მოძრაობა, ამან შეიძლება დაუშვათ იგივე ხერხემალთა რადიკულთან დაკავშირებული პრობლემების შექმნას მინდა გითხრათ. ამიტომ ვიყოთ ცოტა მეტად ყურადღებით, შეიძლება ადვილად გავცივდეთ დაბნელებების დროს. ამინდი შეიძლება რადიკალურად შეიცვალოს და მოულოდნელად დაბნელებები ასე მოითამაშოთ, რომ რადგან ტრაუმულ-ავარიული ტენდენციები მაღალი ეყავით ყურადღება. ჩვენ როცა ვამბობთ, რომ ხშირად დაბნელებები ზოგიერთ ადამიანს უბნელებენ ტვინს, ეს მომენტი სიმართლესთან ახლოს, ხო, ეს მარტო ხუმრობის ელემენტი არ არის, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს მომენტი, როცა ადამიანი ხშირად ვერ ხსნის, აი რა დაემართა იმ მომენტში, რატო აი ჩვეულებრივად მიყავა, უცებ ჩაფიქრდა და რაღაც დაარღვევა დაუშვათ წესი და შეიძლება ტრაუმულ-ავარიული სიტუაციების შექმნას. აი ესე ტენდენციები დაბნელებებზე ხდება, არავითარი, ამიტომ დაბნელებაზე არავითარი მნიშვნელოვანი ხელშეკრულება, არავითარი ახალი საქმე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მით უმეტეს არავითარი ქორწინებები და არავითარი რაღაც მნიშვნელოვანი ესეთი დაუშვათ ღონისძიებების ჩატარება, რომელიც ბედიღვლისთვის შეიძლება შემდგომ იყოს ძალიან საზიანო. არავითარი ოპერაციები, შემოკარგება, თუ რაღაც განსაკუთრებული აუცილებლობები არ იქნა ახლა ამ დროს, რომ ადამიანი დაჭრეს და სასწრაფოდ უნდა გადარჩეს, იგი და მის სიცოცხლე უნდა გადავარჩინოთ. ეს ვამბობი, აქ თავისთავად ორი აზრი არ არის, უნდა სასწრაფოდ გაკეთდეს ოპერაცია, მაგრამ თუ თქვენ გაქვთ საშუალება, რომ აი ეს 3 დღე, თუნდაც აი 4, 5, 6 ამ შემთხვევაში, ხო? მე იქნება 20, 21,
22 ივნისის დღეები, როცა უკვე მზის დაბნელება გვექნება. თუ გაქვთ საშუალება, რომ აი ამ დღეებზე არავითარი ოპერაცია გეგმური მათ შორის არ ჩაატაროთ, იქნება აბსოლუტურად ჭკვიანური და სწორი გამოსავალი თქვენი მხრიდან. იმიტომ რომ აი ეს დაბნელებებზე ოპერაციების ჩატარება უმრავლეს შემთხვევაში ან ცუდად თავდება, ან შეიძლება გართულებები გქონდეს, ან შეიძლება ხელმეორედ დაგჭირდეთ შემდგომ ოპერაციის ჩატარება და ვერც ექიმი ვერ აგიხსნით რა შეა საქმე, რატომ მოხდა ეს, ვერც რასკვლელი ვერაიმ სხვა. ამიტომ ტრადიციულად ჩვენ ეს ვიცით, მე ხლა არ მინდა აქ ზედმეტი მაგალითების მოყვანა, იმიტომ რომ ქონდა ძალიან ბევრი მათ შორის ცნობილ ადამიანებთან, რომელსაც არ დამიჯერეს და მათ შორის დაბნელებებზე სავსე მთვარეზეც კი ჩაიტარეს ოპერაცია, რომელიც მე ხელმეორედ დაჭირდათ იმის გაკეთება. იმიტომ რომ იმ პერიოდში არ შეიძლებოდა არავითარი ესეთ ჩარევა. თუ ვიმეორებ განსაკუთრებული შემთხვევა არ არის და სასწრაფო დახმარება საჭირო, აი ამის მიღმა, ასე ვთქვათ, ესეთ 3 დღე მაინც დაბნელებების პერიოდში არავითარი ოპერაციების, სამედიცინო ოპერაციების ჩატარება არ არის სასურველი. და აქედან გამომდინარე, ესე იგი განსაკუთრებული ყურადღება გვმართებს ასევე ისეთ ზონების მიმართ, როგორც არის ფილტვები, როგორც არის ღვიძლი, ნავლის ბუშტი, ყურადღება ესაჭიროება სილძარღვას სისტემას თავის არის, აუცილებლად აკონტროლეთ თქვენი წნევა, იმიტომ დაბნელებებზე წნევამ იცის, ასე ვთქვათ, ცვალებადობა და აქედან გამომდინარე, ამან შეიძლება პრობლემები შეუქმნას სილძარღვას სისტემას, გულებაგანწყობას, ჯანმრთელობას და შემდგომ, ამიტომ აუცილებლად აკონტროლეთ წნევის მდგომარეობა, ესეც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ყველასთვის. დაუნშოთ ისიც, რომ დაბნელება, აი ეს დაბნელება ამ შემთხვევაში მთვარის მზის დაბნელებაზე მერე ვისაუბრებთ, როცა მოვა ეს დრო, მერე ვთქვათ, შევეხებით ამ თემას, მაგრამ დაბნელებები ნიშნავს რას, თუ ჩვენ გვეხსნება დაბნელებების ეგრეთ წოდებული დერეფანი. დაბნელებების დერეფანი ნიშნავს იმას, რომ ადამიანები განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, კოსმიური გამოცდების წინაშე დგებიან. ანუ არა მარტო ახლა ეს ფაქტობრივად გუშინ დაიწყო ეს პროცესი და გასტანს იგი 5-6 ივლისის ჩათვლით. ანუ ფაქტობრივად მე რო ახლა გითხრათ, რომ ჩვენ წინ გველოდება რაღაც არხეინი გადასარევი პერიოდი, ტყუილი იქნება ეს, იმიტომ რომ დაბნელებების ორკვირიანი ზონა, ახლა მაგათაც ჩვენ გავივლით ხვალ დავამთავრებთ აი ამ მთვარის დაბნელებას, ორ კვირაში მოდის მზის დაბნელება. იმის 2 კვირის მერე ისევ მთვარის დაბნელება. ანუ აი მას ქვია დერეფანი, სწორედ ზედიზედ ეს 3 დაბნელება, აი ეს 3 დაბნელება იქნება სულ კოსმიური გამოცდა ყველასთვის, აბსოლუტურად ყველა ნიშნისთვის. კოსმიური გამოცდა რას ეხება? მაგალითად თქვენს თავდაჭერას. შეიძლება შეიქმნას სიტუაცია, როდესაც კოსმოსით ცდით, აბა რას იზავთ ამ სიტუაციაში? გამოხვალ წონასწორობიდან, იქნებით ზედმეტად აგრესიული ან დეპრესიული, თუ წონასწორობას იცავთ. აი თუ წონასწორობას იცავთ, მაშინ მინდა გითხრათ, რომ ამ დერეფნებსაც შვიდად გაევლით და დაბნელებების შემდგომი პერიოდი თქვენთვის იქნება გაცილებით უკეთესი, შეიძლება მიიღოთ კოსმიური საჩუქრები ამ დროს. მაგრამ თუ აქ ხდებით აგრესიული, დეპრესიული, ესე იგი შესაძლებლობების შემდეგი პერსპექტივებისა გაქვთ ფრიად სათუო. პირიქით კოსმიური გამოცდები კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება. ახლა მაგალითად გუშინ დღეს ხვალ ადამიანი, რომელიც იქნება ზედმეტად აგრესიული ან დეპრესიული და შექმნის არასასვლელ კონფლიქტებს, მას იგივე ელოდება უკვე 21 რიცხვის ზონაში, მერე 5 ივლისის ზონაში. იმიტომ რომ აქ გამოცდები სულ იქნება, თქვენ ვერ აბარებთ ამ გამოცდას სიმშვიდეს და წონასწორობაზე. აუცილებლად ითხოვს დაბნელება წინდახედულობას, მოთმინებას საქმიანი კუთხით. ანუ აქ არ უნდა იჩქაროთ არავითარი ახალი მნიშვნელოვანი საქმეები, რეფორმატორული მოქმედებები ეს პერიოდი ამისთვის არ ვარგა. ამიტომ შემოკარგებო ეხა ჯობია ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ 5 ივლისის ჩათვლით ვიმეორებ. არავითარი ზედმეტი ემოციები, კონფლიქტები და ასე ვთქვათ აგრესია და საქმის გარჩევები და არავითარი დეპრესიები, ცუდი აზრები, შიშები და შემო. კი გასაგებია რომ ამის მოძალება არის, მაგრამ ყველაფერი უნდა გააკეთოთ რომ ამისგან გათავისუფლდეთ. მოიშოროთ ცუდი აზრები. თუ საჭიროა, გამოიყენოთ გარკვეული ის პრეპარატები, რომელიც დაგამშვიდებენ, დაგაძინებენ და ასე შემდგომ, იმიტომ რომ გამორიცხული არა ის რომ ამ ხა რასაკვირველია ხა სხვადასხვანაირად მოქმედებს დაბნელებები სხვადასხვა ადამიანებზე. რატომ? იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც აქვს ძლიერი ფსიქიკა, ნერვული სისტემა, რომელიც გენეტიკურად ძლიერია, მოდი ასე ვთქვათ, და ჯანმრთელია, ჯანსაღია, რასაკვირველია ის უფრო შვიდად გაივლის. დაბნელებას შეიძლება ვერც კი შეამჩნიოს მათზე გავლენა, იმიტომ რომ ორგანიზმი აქვს ძლავრი, ფსიქიკა აქვს ძლიერი, ის არ რეაგირებს მაინდა-მაინც ესეთ გარე უარყოფით ენერგიებზე, მაგრამ ადამიანთა უმრავლესობა მოხსენება ჩვენთან ძალიან ნევროზულ სტრესულ მდგომარეობაში, უკვე მრავალი წლის განმავლობაში, ხო? გაუთავებლად რაც ჩვენ დავიწყეთ თავშად მიტინგები
1999 წლიდან და იქ იმის მერე რაც ესე იგი ნერვები დააწდა ჩვენ ხალხს მერე უსინათლობა მერე დაუშვათ უგაზობა და უამრავი სხვა მერე უმუშევრობა და 1000 სხვა უბედურების შემდგომ საზოგადოების და ერის მოდი თქვათ ასე ეთნოსის ნერვული სისტემა საკმაოდ ზემო მდგომარეობაში ხამას დაემატა კიდევ პანდემია და აგერ ბატონო კოვიდი და ესე იგი შესაბამისად ნერვული სისტემა საკმაოდ ცუდ მდგომარეობაში აქვს ამიტომ აქედან გამომდინარე მასა უკვე უფრო მეტად გრძნობს აი ნეგატიურ ადვილად ხდება ეგზალტირებული, ადვილად ხდება აგრესიული შემტევი, ან დეპრესიული და ასე შემდგომ ცრებლებში ვარდება უცებ. ამიტომ აი ესეთ ადამიანებს ჭირდებათ განსაკუთრებული სიფრთხილე დაბნელებების დროს, იმიტომ რომ მათ შეიძლება ისეთი არაადეკვატური რეაქცია ჰქონდეთ ამა თუ იმ მოვლენაზე, ან უცებ შეიძლება ისეთი რამ ჩაიდინო, რაზეც მე თვითონ პასუხი არ ექნებათ. ამიტომ იყო ძალიან ყურადღები და ფრთხილად, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ დაბნელება მხოლოდ ცუდია. მოდით ასე ვთქვა, დაბნელება გვაძლევს საშუალებას ტრადიციულად რაღაცისგან განთავისუფლდეთ. აი შეიძლება აქ ადამიანი კარგად განთავისუფლდეს მაგათად მავნეჩვეების, კარასას ვერ ახერხებდა სხვა პერიოდში. აი დაბნელება ამას უწყობს ხელს. შეიძლება განთავისუფლდეთ იმ კავშირებისაგან, რომელიც თქვენ გამძიმებდა წლების განმავლობაში და ვერაფრით ასე ვთქვა, ვერ იშორებდით იმ პიროვნებას, არაიმე დაუშვათ ისეთ სიტუაციას, რომელიც აი გლიდათ და არსად არაძლევდა საშუალებას თქვენს წინსვლას და განვითარებას, ხო? აი ამ ხრივაც ძალიან კარგია რომ ამისგან განთავისუფლდეთ. თუმცა მეორე უკვე ასე ვთქვათ რეაქციებიც არის, ანუ შეიძლება აქ შემოვიდეს პირიქით თქვენს ცხოვრებაში ისეთი სიტუაცია, ისეთი წინააღმდება, ისეთი ადამიანი, რომელიც ძალიან მაცნობელი იქნება, ძალიან საინტერესო იქნება თქვენთვის და მაგრამ მე აი აქ იყავით, ამიტომ კიდევ ყველას მინდა თხოვო რომ მაქსიმალურად ფრთხილად იყავით. ყველა იმ ახალი ადამიანის, ყველა ახალი ნაცნობობის მიმართ, რომელიც აქ მოხდება თქვენს ცხოვრებაში. უმრავლესობა მათთვის შემდგომ წარიმართება თავიდან ძალიან მაცნებლად კარგად, on მერე შეიძლება ძალიან ცუდად დასრულდეს. ამიტომ იყო ცოტა ყურადღები და აქ ეცადეთ თავი შეიკავოთ ყველა სახის ახალი ნაცნობობისაგან, ახალი იდეა პროექტების ჩამოყალიბებისა და მატერიალიზაციის დაწყებისაგან. ამ ხრივ ეს პერიოდი 5 ივლისის ჩათვლით ნამდვილად არ არის სასურველი. და ნუ ყოველ შემთხვევაში ვიყოთ აქ ყურადღებით, იმიტომ რომ აი აქ ახალმა ნაცნობობა შეიძლება დაანგრიოს ძველი ჭეშმარიტი სიყვარული ან ნაცნობობა, მოდი ასე ვთქვათ, ხო? და შესაბამისად ამან ყველაფერი აყირავოს თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ დაბნელებებზე იყავით ყოველთვის ძალიან ყურადღებით, ფრთხილად, ყოველთვის ვამბობ, შეიძლება ტექნიკურმა სირთულეებმა ეჩინონ თავი, ეკოლოგიურმა და ტექნოგენურმა კატასტროფებმა მეტად ეჩინონ ამ პერიოდებში თავი. ამიტომ ვეცადოთ რომ აი ეს დღეები 4, 5, 6 ივნისი ძალიან ყურადღებით ფრთხილად გავიაროთ. ეხლა განსაკუთრებით ვის ეხება ეს? ეხება პირველ რიგში იმ ნიშნებს, რომლებიც იმ ადამიანებს, რომლებიც დაიბადნენ ტყუპების, ასევე მშვილდოსნე ზოდიაქოს ნიშნით, იმიტომ რომ აქ ხდება პირველ რიგში. მოდი თქვათ ასე ეს დაბნელება, იმიტომ რომ ზედა მთვარე ამ ნიშნებში არიან, უფრო მეტიც ამ მათ გვერდით სვაჩუის აღმოჩნდნენ ამჯერად უკვე კარმული კვანძები. კარმული კვანძების სიახლოვე ამ დაბნელებების წერტილებთან ეს კიდევ უფრო მეტად ამძაფრებს ამ ნიშნების მდგომარეობას და შეიძლება მათ რაღაც ტკივილები ჰქონდეს, შეიძლება ფსიქიკური პრობლემები ჰქონდეს, შეიძლება ემოციური გაღიზიანება მაღალი და ასე შემდგომ და ასევე საყურადღებოა კიდევ ორი ნიშანი, ეს არის თავზები და ქალწული. აი ეს 4 ნიშანი არის რისკ ზონაში ამ დღეებში, ამიტომ ამ 4 ნიშანს თხოვ მაქსიმალურ სიფრთხილეს, ყურადღებას, გაუფრთხილდით ჯანმრთელობას, გაუფრთხილდით ნერვულ სისტემას, გაუფრთხილდით ურთიერთობებს და მაქსიმალურად ფრთხილად გავიაროთ თქვენთვის ეს კოსმიური გამოცდების პერიოდი განსაკუთრებით მძიმეა. აი მათ შემდეგ შეიძლება განვიხილოთ ესეთ ნიშნები, როგორც არის მაგალითად კირჩხიბი, როგორც არის სასწორი, როგორც არის მაგალითად ხისკა და ვერძი. აი შემდგომ მოდიან რისკ ზონაში აი ეს 4 ნიშანი, მათაც ჭირდება ცოტა მეტი კონტროლი საკუთარი ემოციების და განსაკუთრებით აგრესიული ტენდენციების მიმართ, ეს განსაკუთრებით ვერც ეხება. დარჩენილი ნიშნების შედარებით უკეთ გაივლიან, თუმცა მათაც ჭირდებათ ყურადღება, ყველას ჭირდება ყურადღება დაბნელებების დროს, იმიტომ რომ სიფრთხილე აქ თუ არ იქნა, სათანადო შეიძლება სერიოზული პრობლემები წარმოჩნდეს, მაგრამ ну მოდი თქვათ, აი რისკ ჯგუფებში პირველ რიგში არიან ასენი. აი ეს ნიშნები განსაკუთრებით ვიმეორებ შვილდოსანი ტყუპები, ქალწული და თავზები. აი პირველი რისკ ჯგუფის ასე ვთქვათ ზოდიაქოს ნიშნები ესენი არიან. ამიტომ მაგთ განსაკუთრებული ყურადღება ესაჭიროებათ. და აქვე მოდით დავუშვათ ისიც, რომ განსაკუთრებული სიფრთხილეა საჭირო პირად სასიყვარულო პარტნიორ ურთიერთობებში აქ ასევე რატო. საქმე იმაშია, რომ აქ პლანეტა ვენერა, რომელიც ახლა იმყოფება სიყვარულის მმართველი პლანეტა ტყუპების ზოდიაქოში, ქონის ფრიად დაძაბულ 90 გრადუსიან ასპექტს ურთიერთობას პლანეტა მარსთან. ანუ აგრესიის და ეგრეთ წოდებული ომის კონფლიქტის მმართველ პლანეტასთან.
ეს რასაკვირველია მეტად შექმნის აქ დაძაბულობას პარტნიორ ურთიერთობებში. ამიტომ მე ყველას ვთხოვ, მაქსიმალური ტაქტი, თავდაჭერა, მოთმინება, წინდახედულობა გამოავლინეთ პარტნიორ ურთიერთობებში, რათა ამ მოვლენამ არ დაძაბოს თქვენ შორის ურთიერთობა და არ შექმნას არასასვლელი კონფლიქტები, რაც შეიძლება სხვათა შორის ძალიან ცუდად დასრულდეს. და ახლა მე მინდა ისიც გითხრათ, რომ არა მარტო დაუშვათ შეხვედრა არის სახიფათო ახალ ადამიანთან დაბნელებების დროს, არამედ აქ დაშორებაც შეიძლება იყოს საკმაოდ ხანგრძლივი ან სამუდამო. მერე უკვე აქ ამ ურთიერთობების გამთლიანება იქნება ძალიან რთული და სათუო. განსაკუთრებით როცა ეს დაბნელებებზე ხდება. დაუშვათ გაწყვეტა ურთიერთობა. კი, ამ დროს ერთის მხრივ კი აღნიშნეთ ისიც, რომ კი განთავისუფლებისთვის დაუშვათ თუ არის უკვე სიტუაცია და ისეთი ურთიერთობა, რომელიც უკვე დრო მოჭმულია და ფაქტობრივად ორივეს გაზიანებთ. პარტნიორებს აი ამისთვის ამ ურთიერთობის განთავისუფლების კუთხით კი ნამდვილად კარგი პერიოდია, მაგრამ თუ ესეთი რამ არ არის და უბრალოდ თქვენ ასე თქვა წაეკიდეთ ერთმანეთს რაღაც წვრილმაზე სისულელეზე, ხო? და დაბნელება ამის ტენდენციას ქმნის, იმიტომ კიდევ ვქვემორებ, ეს არის კოსმიური გამოცდების პერიოდი ყველასთვის. აი ეს შეიძლება დასრულდეს ძალიან ცუდად და მე აღდგენ ამ ურთიერთობის ექნება ძალიან რთული და მთელი ცხოვრება შეიძლება ინანოთ თუ და ვერ აუხსნათ საკუთარ თავს თუ რა მოხდა იქ იმ წვრილმაზე. რა იყო ამის მიზეზი? აი დაბნელება იყო ამის მიზეზი, ანუ თქვენ აყევით თუნებას იმ მომენტში და ეს კოსმიური გამოცდა ვერ ჩააბარეთ. ამიტომაც ის პარტნიორი უკვე მე შეიძლება აღარ გეღირსოთ. აი ამ ხრივ ეს დაბნელებაც თავის ნეგატიურ დახს ასრულებს და კიდე მოდით ასე ვთქვათ. პლანეტა მარსი რადგან იმყოფება ახლა თევზების ზოდიაქოში და მას გვერდს უმშვენებს თევზებში ნეპტუნი, პლანეტა რელიგიისა, ეს ნიშნავს იმას, რომ ცოტა ვიყოთ ყურადღებით, მარსი და ნეპტუნი ქმნიან დაძაბულ ასპექტს, ნეგატიურს, ეგრეთ წოდებულ დაუკვადრած კარმულ კვანძებთან. რაც ნიშნავს იმას, რომ აქ შეიძლება რელიგიურმა ფანატიზმმა მეტად იჩინოს თავი. და ამ ხრივ ვიყოთ ძალიან ყურადღებით და ფრთხილად, რათა ეს არ გახდეს საწინდარი შემდგომ კიდევ რაღაც დაძაბულობისა და არასასვლელი კონფლიქტებისა. ეს ასევე ნიშნავს იმას, რომ შეიძლება იყოს ძალიან ბევრი უკმაყოფილება, შეიძლება იყოს სასოციუმის მხრიდან უკმაყოფილება, დაუშვათ იგივე მთავრობის მოქმედებების მიმართ, ან კანონების მიმართ და ასე შემდგომ. ყოველ შემთხვევაში მე ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ეს დაუკვადროთ მარსისა შექმნის პრეცედენტს იმისა, რომ აქ მთავრობა და არ მარტო ჩვენზეა საუბარი, მსოფლიო მასშტაბზე საუბარი და მათ შორის შეერთებულ შტატებში ახლა კარგად ჩანს ეს და გამოკვეთილია განსაკუთრებით. აუცილებლად ძალის მეთოდით ჩაახშობს ნებისმიერ ასე ვთქვათ უკმაყოფილო საზოგადოების გამოსვლას და ეს იქნება იმიტომ რომ მარსი ამის საშუალებას აკაცებს. იქნება ძალა გამოყენებული, ძალიან სერიოზული და ამ ხრივ ჩახშობილი ყველა სახის ასე ვთქვათ ნეგატიური პროტესტი და ასე შემდგომ. ეს ტენდენციების დაბნელებებზე ხშირად და მეთოდეს აი მარსის დაუკვადროთი ამას კიდევ უფრო მეტად უწყობს ხელს. დამოდით აღნიშნოთ, რომ ესე იგი ამ თვალსაზრისით ეს დღე საკმაოდ რთულია დღევანდელი დღე და ვიყოთ ყურადღებით, აქ შეიძლება დაუშვათ ძველმა ისეთმა აი დაავადებებმა ეჩინონ თავი, რომ თქვენ აღარც გახსოვდათ, გაიარასავით თითქოს და უცებ შეიძლება აი რაღაცა გეტკინოთ ესეთი, ხო? არ გაიგვირდეთ, ესეც დაბნელებებთან არის დაკავშირებული და ამიტომ ვეცადოთ, რომ ესე იგი დღეს და ასევე ხვალ ცოტა ყურადღებით ვიყოთ, ფრთხილად, წინდახედულად, სხვა შორის, დაგავიწყდებათ, რომ შემთვარე მასწავლებელი ძალა ახლა იმყოფება პლანეტა თქვათ ასტეროიდ ხირონის გვერდით ვერძის ზოდიაქოში, რაც ნიშნავს იმას, რომ უსამართლობა ახლა მეფობს ამ დღეებში, ამიტომ შეიძლება ასე ვთქვათ უსამართლობის ელემენტმა მეტად იჩინოს ადამიანებში, სოციუმში, ურთიერთობებში, მთავრობის ვთქვათ პოზიციებშიც კი შეიძლება ესეც მოხდეს ესე და ასევე მოდით აღნიშნოთ, რომ ხანძრების ალბათობა მაღალია. აქ შეიძლება მოდით ფრთხილად ვიყოთ რასთან. პირველი ხანძრებთან და მეაქცეთ ყურადღება, ესე იგი რომ ყველაფერი წესრიგში იყოს სახში, რამე არ დაგჭირთ, იმიტომ რომ ხანძრის ტენდენცია ესე იგი დღესაც და ხვალაც მაღალია. გაზის ბალონები, ამასთან უნდა ვიყოთ ფრთხილად, რომ არ მოხდეს სადმე გაზის გაჟონვა, იმიტომ რომ აქ ეს ტენდენციაც მაღალია, მარსი ქმნის დაუკვადრած მათ შორის კვანძებთან და ერთ-ერთი კვანძია აქ ამ შემთხვევაში ტყუპებშია, რომელიც გაზის სტიქიას მართავს. ამ ხრივ ვიყოთ ცოტა ყურადღებით და ფრთხილად და კიდევ მესამე სტიქია, რომელიც საკითხავს ცოტა მეტ ყურადღებას, ეს არის მაინც მარსის და ნეპტუნის ადგილმდებარეობა თევზების ზოდიაქოში. ან თევზები წყლის სტიქია, ამიტომ წყალთან ვიყოთ ცოტა ფრთხილად. მათ შორის წყლის სიღრმეებთან. და მოვერიდოთ მოდით ცოტა ფსიქოტროპულ პრეპარატებს. აქ თუ განსაკუთრებული რაღაც შემთხვევა არ არის, ამ ხრივად შეიძლება ფსიქოტროპულმა პრეპარატებმა პირიქით უკვე რეაქცია მოქცენ და დაძაბონ სიტუაცია. აი ეს მინდოდა პირველში მეთქვა, ესე იგი ამასთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ მოვლენა, ესე იგი რომელიც მნიშვნელოვანია და უნდა განვიხილოთ და ახლო ესე იგი ამ დაბნელების თემასთან, მაგრამ ცოტა მაინც განსხვავებულია. ესე იგი პირველი მოდით დაბნელებაზე დავასრულოთ, აღნიშნოთ რომ ესე იგი დღეს და ხვალ გავდივართ ამ პერიოდებს ძალიან ფრთხილად და წინდახედულად, მერე გვექნება 21
21 რიცხვი, მე გვექნება 5 ივლისი, მზის და მე მთვარის დაბნელებები, ეს დაბნელება აი დაუშვათ დღევანდელი არის ნაწილობრივი. ყველგან არ გამოჩნდება, ჩვენთან არ გამოჩნდება, მათ შორის გამოჩნდება დაუშვათ არაბეთის, არაბული ქვეყნების ზონაში, აფრიკის ქვეყნების ზონაში და ასე ავსტრალიის ზონაში. აი კიდე ჩვენთან არა. ნაწილობრივია და სრული გვექნება უკვე მზის დაბნელება 21-ში. ამიტომ ესე იგი დღეს და ხვალ ვაბარებთ კოსმოს გამოცდებს მათ სიფრთხილეზე, წინდახედულობაზე, მოთმინებაზე, ყურადღება ჯანმრთელობას შესაბამისი და ვცდილობთ რაც ესე იგი დაბნელების დროს ესე იგი ზოგჯერ მეკითხები ადამიანები რომ ესე იგი რა არაფერი არ გავაკეთოთ, არ ვიცი თქო დავწვეთ არა ჩემო კარგებო, ეს არა ეუცილებელი, ამაზე არ არის საუბარი. საუბარი იმაზეა, რომ მოვერდოთ სარისკო მოქმედებებს, ახალი გადაწყვეტილების, ახალი მშვენი საქმეების დაწყებას, მოვერდოთ ყველა სახის კონფლიქტებს, რომელთა ალბათობა აქ მაღალია, თხილად ვიყოთ საჭესთან, თუ ტრავმულაღრიული ტენდენციებია მაღალი და ორჯერ თხილად უნდა ვიყოთ ნებისმიერ სხვა დღეს, იმიტომ რომ ადამიანები მეუბნები ასე შემთხვევაში ჩვენს რაც თხილად ვართ. გასაგებია, მაგრამ დაბნელების დროს შეიძლება გაითიშოს twin-ი. უცებ მოადუნოთ ყურადღება, ამიტომ არ შეიძლება ამის გაკეთება, ეს უკვე ტრავმულაღრული ტენდენციებით დასრულდება ეს უფრო მეტი ამ დღეებში ეს მოვლენები ვიდრე ნებისმიერ სხვა დღეს. თორე რაც ყველა საჭესთან უნდა ფრთხილად იყოს ადამიანი და ყურადღებით გასაგებია, მაგრამ დაბნელებების დროს ეს უნდა იყოს ორმაგად გაზლიერებული თითოეულ თქვენთაგანში. ამიტომ ვეცადოთ რომ აი ეს დღეები გავიაროთ შვიდ და წყნარად მოთმინებით, არავითარი საქმეების გარჩევები, არავითარი კამათი, არავითარი ზედმეტი კონფლიქტები და გავაფრთხილდეთ ჯანმრთელობას. აი მაშინ უკვე კოსმოსი მოგცემს უკვე შემდგომ დივიდენდებს თქვენ, იმიტომ რომ თქვენ ეს კოსმიური გამოცდა ჩააბარეთ. და თუ არ ჩააბარებთ, მაშინ ყველა მეტი პრობლემები გექნებათ კიდევ შემდგომი პერიოდის განმავლობაში, იმიტომ რომ ვიმეორებ ჩვენ შევედით დაბნელების ზონაში. 5 ივლისის ჩათვლით იგი გაგრძელდება. ამიტომ ეს სიფრთხილე, წინდახედულობა, მოთმინება, თავდაჭერა, რასაც მე ახლა გეუბნებით და გიხსნით, ეს ყველაფერი აუცილებელია ყველა ზოდიაქოს ნიშნისთვის 5 ივლისის ჩათვლით. აი შეიძლება ახლა თქვათ, რომ ძალიან ბევრია გასაგებია, არ არის სასიამოვნო უდავოდ. ჩვენ რას გვქვია, პირველში ხას უსვამთ 3 დღეს, ესე იგი დაბნელების წინა დღეს, დაბნელების დღეს და დაბნელების შემდეგ დღეს. რატომ? იმიტომ რომ ეს კრიზის დღეებია, მოდით ასე ვთქვათ. დანარჩენი დღეები ახლა მაგალითად უკვე 7 რიცხვიდან შემდეგ 21-მდე, უბრალოდ 20-21 ივნისამდე, როცა უკვე მზის დაბნელება შემოვა, რასაკვირველია ეს დღეები შედარებით უფრო უკეთესია ვიდრე აი ეს 3, რომელსაც ახლა ვამბობთ, მაგრამ ის დღეებიც გარკვეულ ჯგუფებში შედის, იმიტომ რომ ეს არის უკვე დერეფანი დაბნელებების ორკვირიანი, რომელიც მაინც ახდენს გავლენას, ნეგატიურ ზეგავლენას და მაინც აქ გაჯერებულია ჯერ კიდევ უარყოფით ენერგიებით, ვთქვათ ასე დედამიწის გეომანტია ეს ენერგია, რომელთაც ჩვენ სულდმულობთ. აქედან გამომდინარე, რასაკვირველია ის დღეებიც რთულია, მაგრამ აი ამ დერეფნიდან მთლიანად აი გასაუბრებით ეს 3 დღიანი მონაკვეთები დაბნელებების წინა თვითონ დაბნელების და დაბნელების შემდეგი დღე განსაკუთრებით საყურადღებო და საფრთხილოა. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენ წინ ნამდვილად გვაქვს ასე ვთქვათ მაინც ეს 3 კვირიანი, უბრალოდ 4 კვირიანი საგამოცდო პერიოდი, რომელიც ყველამ უნდა ძალიან ფრთხილად გაიაროს. ეს რაც შეეხება დაბნელებების ზონას და ესე იგი მე მინდა ესე იგი დავასრულოთ ჩვენი ასე ვთქვათ საუბარი დაბნელებებზე ერთი მნიშვნელოვანი თემით. ესე იგი დაბნელებებზე კიდევ ძალიან მნიშვნელოვნად აქტიურდებიან ტრადიციულად შავი მაგები. და შავმაგიური მოქმედებების ზეგავლენები დაბნელებებზე განსაკუთრებით ძლიერდება, მაგრამ შავი მაგების გასაგონად მინდა აღნიშნო და შევახსენო მათ, რომ მფარველი ანგელოზის სელენა გადასულია უკვე 16 მაისიდან მორიელის ზოდიაქოს ნიშანში, რომელიც მართავს სწორედ მაგიას. აქედან გამომდინარე, შავი მაგების მცდელობა ამ შემთხვევაში, ამიტომაც ეს დაბნელებებზე და საერთოდ დაახლოებით 15 დეკემბრამდე მაინც სანამ მფარველი ანგელოზი იქნება სწორედ მაგიის ზონაში, ანუ მორიელში მათ ეგზალებათ შავმაგიური ზეგავლენა. ამისთვის შეიძლება ძალიან დაესაჯონ. ამიტომ ეს მე მათ გასაგონად მინდა ვთქვა და გავაფრთხილო რომ იყვნენ ფრთხილად ყურადღებით, იმიტომ რომ მათ აქვს ტრადიციულად მათ იციან, უკვე გაჯენილი აქვს, რომ აი დაბნელებებზე ყველაზე კარგია შავმაგიური ზეგავლენა. ხო, მოახდინო ადამიანს, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს იქნება თქვენთვის ძალიან დასჯადი, როგორც არასოდეს რატო აგიხსენეთ. მფარველი ანგელოზის ადგილმდებარეობა შავი მაგიის ზონაში, აქ უკვე არ მოგცემთ ისე თავისუფლად მოქმედების უნარს და უფრო მეტი შეიძლება ძალიან ცუდად დაგისრულოთ ეს ყველაფერი და ამ მხრივ ვიყოთ ცოტა მეტად ფრთხილად და ყურადღებით. ჯობია რომ ამ საქმიანობისგან ცოტა ხანი თუნდაც თუ საერთოდ დაანებებთ თავს, ხო კარგი და ცოტა ხანი მაინც, ხო შევხვდით 15 დეკემბრამდე მაინც თავი დაანებოთ ყოველივე ამას, რომ მერე შემდგომ ეს ძალიან ცუდად არ დაგიბრუნდეთ. და კიდევ ამიტომ კარგი იქნება ჩვენ რომ თავი დავისგვიოთ და გავასუფთავოთ ჩვენი აურა, ბიოველი სადაც ხოვობთ, კარგი იქნება დღეს დავუშვათ აი თუნდაც ჩვენი გადაცემის შემდგომ, რომ თქვენ დაიაროთ საათის მიმართულებით თქვენ სახლში
და სულ ანთოთ საქმეველი, საანთელი და გარკვეული ლოცვებით უნდაც მომოუჩვენო წაიკითხოთ და ამით გაასუფთავოთ თქვენი ბინის აურა, რომ თვით დაბნელების პერიოდს თქვენი აურა სახლისა შეხვდეს, ასე ვთქვათ, დადებითი პოზიტიური ენერგიებით. ესეთი რიტუალი იქნება ნამდვილად კარგი და სასურველი. და ეხლა უკვე გადავიდეთ უკვე სხვა თემაზე. ოპერსკოლის ეს არის თემა, რომელიც უკავშირდება კარმული კვანძების ადგილმდებარეობას. ფაქტობრივად კარმული კვანძია, ეხლა ფაქტობრივად ამ დღეებში აღმოვალი კარმული კვანძი გადავიდა კერჩხების ზოდიაქოს ნიშნიდან ტყუპების ზოდიაქოში, ხოლო დაღმოვალი გადავიდა თხის ქიდან მშვილდოსნის ზოდიაქოში. ეს იგი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და რას ნიშნავს იგი? ნიშნავს იმას, რომ აი მით უმეტეს ოდნავ ისეთი აი გაბერილი ავტორიტეტების დრო დასრულდა და ასე ვთქვათ იდეოლოგიური ავტორიტეტების დრო სრულდება. ეს ეხლა ცოტა რთული იქნება გასაგებად ბევრი ადამიანისთვის, მით უმეტეს ვინც კარგად არის მოკალათებული სამთავრობო სტრუქტურებში, რომელთა ადგილი რეალურად არ არის, მოდი ასე ვთქვათ, და მათი ავტორიტეტი აშკარად გაბერილია და გადაბერილია. ამან ეს ბევრმა ვიცით. აი სწორედ მათ ექნება ძალიან დიდი ახლა ჩაბღოუჭების უნარი იმ თანამდებობისა ან მადგილისა სადაც ისინი არიან. იმიტომ რომ ნელ-ნელა კოსმოსი მათ ართმევს ამ პოზიციას და დამოკიდებულება სოციუმისა, მოდი თქვათ ასე ისეთი ადამიანებისა და გახდება აშკარად უარყოფითი. ანუ ეს არის პერიოდი, როდესაც თავდება უკვე დასრულდა, მოდი ასე ვთქვათ, გაბერილი ავტორიტეტების და ფსევდო ავტორიტეტების პერიოდი. ანუ დაღმოვალი კვანძი მშვილდოსანში სწორედ ამაზე მიუთითებს. შესაბამისად, აქ უკვე სამთავრობო სტრუქტურებმა და წარმომადგენლებმა უნდა კარგად გაიაზრონ რა ხდება. ესე იგი, ეს დრო დამთავრდა და მოდის ახლა სხვა დრო, აღმოვალი კვანძი, რომელიც ახლა აღმოჩნდა ტყუპებში გვეუბნება და გვამსწრობს, რომ ახლა მოდის თანასწორუფლებიანობის, დემოკრატიული პრინციპების ჭეშმარიტი, ოღონდ არა ფსევდოდემოკრატიული პრინციპების წინაპლანზე წამოწევის დრო. ეს არის პერიოდი სწავლისა, განათლებისა, წინაპლანზე განათლებისა და პროფესიონალიზმის წამოწევის. აი ეს დრო მოდის ახლა, სადაც ჩვენ გვექნება დემოკრატიული, თანასწორუფლებიანები, ურთიერთობები, პრინციპები, კოლექტიური ერთობლივი პროექტები, იდეები, საქმეები. აი ეს ვინც ამას განახორციელებს, ეს ყველაფერი იქნება წინაპლანზე წამოწეული და უფრო მეტად წარმატებული და ჭეშმარიტი ცოდნა და პროფესიონალიზმი წამოიწევს წინაპლანზე. კიდევ თქვენ მეორებ, გაბერილი, მოდი თქვათ ასე და ფსევდო ავტორიტეტების დრო დასრულდა. თუმცა ისინი ესე ადვილად რასკვლელია თავის ძალაუფლებას ხელიდან არ გაუშვებენ და ამას მოყვება საკმაოდ დიდი ბრძოლები, რომელსაც ჩვენ კიდევ ვნახავთ შემდგომ პერიოდში. და კიდევ მე მინდა გითხრათ, რომ ამ დაბნელების დერეფნის პერიოდში შეიძლება ჩვენ არაერთი სკანდალური ინფორმაცია მივიღოთ, იმიტომ რომ აღმოვალი კვანძის გადასვლა ტყუპებში, ეს ტყუპები მართავს მასმედიას. ამიტომ მასმედიის როლი უახლოეს წელიწად ნახევარში იქნება არნახულად ამაღლებული და არნახულად მნიშვნელოვანი. ამიტომ ინფორმაცია იქნება უზარმაზარი. მათ შორის სკანდალების შესახებ, მათ შორის ეს გაბერილი ავტორიტეტების არასწორი მოქმედებების ან მათი ბრძოლის შესახებ ან სკანდალი მათ მოქმედებებთან დაკავშირებით და ასე შემდგომ. ამიტომ ამას ყველაფერს მოგაწვევს მასმედია. მასმედია აღმოჩნდება უახლოეს წელიწად ნახევრის განმავლობაში საყოველთაო ცენტრში ყურადღებისა და ამიტომ მის მოქმედებაზე ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული. სოციუმი როგორ განვითარდება და ასე შემდგომ და რამდენად გამოაშკარავდება ჩვენ ნამდვილად ფსევდო, ასე ვთქვათ, ავტორიტეტებს და რამდენად ხელს შეუწყობთ აი თანასწორუფლებიანობის დემოკრატიული პრინციპებზე შემდგომი სახელმწიფოს განვითარების, ასე ვთქვათ, პრინციპების აგებას. ამიტომ ეს ინფორმაციული ველი აქ ამ შემთხვევაში ძალიან იქნება გაძლიერებული. ესეც ამ მოვლენებთან არის დაკავშირებული სწორედ ამ დაბნელებების დერეფანთან. და კიდევ ერთი აღმოჩნდა მოვლენა, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, ანუ მერკური, გონების და ინტელექტის კომუნიკაციის მმართველი პლანეტა გადავიდა კერჩხების ზოდიაქოში. საკმაოდ ხანგრძლივი დროით მინდა გითხრათ, იქ იქნება იგი დაახლოებით 5 აგვისტომდე. რას ნიშნავს ახლა ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ თქვათ გონების აზროვნების, ასე ვთქვათ, სტრუქტურა თითოეულ ჩვენთაგანში გაშღენთილი იქნება, მეტად გაძლიერდება კერჩხების თვისებებით. ამ პერიოდის განმავლობაში. ნუ აქ არის რასკვლელად დადებითი და უარყოფითი მხარეები. იმიტომ რომ მერკურის ყოფნა კირჩხიბში ნიშნავს იმას, რომ ის ყველა ზოდიაქოს ნიშანზე განსაკუთრებულ კირჩხიბის ოლზე გავლენას ახდენს. და ნუ კი შეიძლება ახლა აღნიშნოთ, რომ მშვილდოსანი მაგალითად არის ძალიან გონებამახვილი, ძალიან აქტიური, ენერგიული, დინამიური კი, მაგრამ აი ამზე გავლენის შედეგად ახლა მერკურისა, იგივე თუნდაც მშვილდოსანი ნებისმიერი სხვა ნიშანი გახდება უფრო ემოციური, გონებრივი აზროვნების დროს, უფრო გზნობიარე, უფრო ინტუიციური თუნდაც ხო, აი ეს ელემენტები ყველაში გაძლიერდება. და ამიტომ
ამითარებს ეს მოვლენა რა საერთოდ ემოციურობას, გნობიარობას, ინტუიციას, რომანტიულობას ხასიათში, ზოგ სენტიმენტალურობა გამივითარდება, მეტად სამშობლოს პატრიოტიზმისადმი დამოკიდებული ეროვნული ტრადიციებისა და ფასეულობებისადმი დამოკიდებული ადამიანებში გაძლიერდება ამის შედეგად და ამასთან ერთად მოიტანხმოთ, რომ კერჩხიბში მერკურის ადგილმდებარეობა 5 აგვისტომდე ითხოვს ყველასგან რას საკუთარი საიდუმლოს დაცვას. ანუ მოდით ესე ვთქვა, ჯერ ნაბიჯი გადადგით და მერე გათქვით. და არამს პირიქით, როგორც კი წინ და წინ გათქვავთ, რას აპირებთ, სადმე ხარ და შემდგომ, ყველაფერი უკუმა შემოგეტრიალდებოდა. მერე ნუ დააბრალებთ ვიღაცას და რაღაცას. კერჩხიბი ითხოვს ამას თქვენგან, ამიტომ ეს უნდა შეასრულოთ. თუ არ გინდათ, რომ აქ შეცდომა დავუშვათ. სამაგეროდ კერჩხიბი განავითარებს თქვენში მაგალითად დახვეწილი იუმორის კარგ უნარს და მისი აღქმის კარგ უნარს ამ პერიოდში. კერჩხიბი გააძლიერებს თქვენში ფოტოგრაფიულ მეხსიერებას, კარგია, მაგრამ კერჩხიბა შეიძლება ამავდროულად განავითაროს თქვენში მანიაკაურად ცუდი აზრების აკვიატების უნარი, როგორც კი რამე ცუდი აზრი გეკვიატებათ, ესეთი რამ იგრძენთ, მომიტაროთ უნდა მოიშოროთ ეს ცუდი აზრი. რათა შეგამიმდენი არ ფიქრობთ მასზე, რომ შემდგომ ასე ვთქვათ, მისი ენერგია არ მოიზიდოთ და მისი რეალიზაცია არ მოახდინოთ. ადამიანები ხშირად აკეთებენ ამას, თვითონ ვერ ხვდებიან ამას. რომ ეს მოვლენა კერჩხიბის ერთ-ერთი თვისება აქ ეს, იმიტომ რომ იგი თვითონ ვერ გზნობს, ხშირად აი როგორ აკვიატებით, როგორ იზიდავს ამ ენერგიას, დღე და ღამე ფიქრობს აი რაღაც ცუდზე და იმდენად აკონცენტრირებს ამ ენერგიას, იგი ადვილად გადავა მე ვიზუალიზაციიდან მატერიალიზაციაში. როცა ეს ახდება, მე ხშირად ამბობენ კერჩხიბები, რომ იცით რა, აი მე ინტუიცია მეგონა, ინტუიციად ვზნობდი და ინტუიცია კაფეში არის, ეს უკვე გონების ხრიკი ადამიანისა და აი რადგან კერჩხიბში იმყოფება ახლა მერკური 5 აგვისტომდე, ეს ტენდენციები თითოეულ ჩვენთაგანში მეტნაკლებობით რასაკვირველია გაძლიერდებიან. ამიტომ ვითხოვენ ცოტა მეტ ყურადღებას ამ ტენდენციების მიმართ, ეს სწორედ მერკურის ზეგავლენა არ გაიკვირდეთ თუ ეს თვისებები გაღვივდნენ და გაძლიერდნენ თქვენში. თუმცა ინტერესი ეზოთერულ ოკულტურული საკითხებისადმი ადამიანებში მოიმატებს. ისევ აქედან კერჩხიბი ერთ-ერთი ეზოთერული ნიშანია. ამიტომ ეს ლტოლვა ამ საკითხებისადმი ინტერესი პოეზიის, ლიტერატურის, ხელოვნების, შემოქმედებითი მუშაობისათვის გაღვივდება. ესეც იქნება საჩუქრ ხალხური შემოქმედებისადმი ასევე მოიმატებს. ესეც სწორედ ამ მოვლენიდან გამომდინარე იქნება ყოველივე და სწორედ პლანეტა მერკურის ზეგავლენის შედეგი იქნება. ეხლა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც ითხოვს ყურადღებას, ეს არის კიდევ ერთი ის მოვლენა, რომელიც უკვე ჩვენ ნაწილობრივ გავიარეთ და კიდევ გვაქვს გასავლელი. ანუ რა მზე, ეხლა მოგეხსენებათ, მერკური კი არის გონების მმართველი პლანეტა და კომუნიკაციის კერჩხებში და იქნება 5 აგვისტომდე, მაგრამ მზე, რომელიც მაინც ყველაზე ძლიერ ზეგავლენას ახდენს თითოეულ ჩვენთაგანზე, იმყოფება ეხლა ტყუპების ზოდიაქოში. მთვარეზე არ ვსაუბრობ, მთვარე ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს, მაგრამ მთვარე მაინც თითოეულ ნიშანს გადის 2 ნახევარდღეში. ამიტომ სწრაფად მოძრავია იგი და საკმაოდ ისე 2 დღის განმავლობაში ახდენს ზეგავლენას, მაგრამ მზე მთელი თვე იმყოფება მაგალითად ტყუპების ზოდიაქოში. ამიტომ ჩვენ ტყუპებზე არ გვისაუბრია და აქედან გამომდინარე შეგვიძლია მცირეოდენ ექსკურსი გავაკეთოთ, რომ გაგაცნოთ ეს რა ნიშანია, იმიტომ რომ მზე იქნება ტყუპებში კიდე 21 ასე ვთქვათ 21 ივნისამდე ფაქტობრივად მოდით ასე ვთქვათ. და ამიტომ ეს პერიოდი დარჩენილი ასევე ჩვენ გვექნება ასევე ტყუპების ზეგავლენა. ესე იგი მერკურის გონების მმართველი პლანეტინა გვექნება ზეგავლენა კერჩხიბისა, რომელიც ჩვენ აუშვეთ რა თვისებებია ეს. კერჩხიბისა, ხოლო მზის ზეგავლენიდან გამომდინარე გვექნება ზეგავლენა ტყუპების. აი ეს ორი ნიშანი იქნება პრევალირებადი და ყველაზე მეტად მოქმედი, აი ნუ მინიმუმ 21 ივნისამდე მაინც. შემდგომ ზე გადავა კერჩხიბში და იქ დახვდება მას მერკური და ნუ კერჩხიბი მერე კიდევ უფრო მეტ ზეგავლენას მოახდენს ჩვენზე. მაგრამ ეხლა დღესდღეობით კერჩხიბიც ახდენს ზეგავლენას და მზე ტყუპების ზოდიაქოც. ახლა ტყუპებს გავისტოთ, მოდით ასე ვთქვათ, თორე ჩვენ ახლა მაინც თამაშობთ, რო იტყვიან ესეთ შეიძლება თქვათ ფიგურალურად ტყუპების მოედანზე. მზე რადგან გადის ტყუპების ზოდიაქოს ნიშანს და 20 მაისიდან იგი შევიდა ტყუპებში და 21-ის ჩათვლით ფაქტობრივად თითქმის იქნება ტყუპების ზოდიაქოში, ჩვენ ამ მოედანს გავდივარ და ამიტომ აღივსებით ასევე ტყუპებისთვის დამახასიათებელი თვისებებით. ყველა ეს ბავშვი, რომელიც ახლა იბადება, ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის მატარებელია თვისებებისა და აი რა თვისებებია, რა ნიშანია. გავეცნოს მას, მოდით აღვნიშნოთ, დავიწყოთ იქიდან, რომ ტყუპები განეკუთვნება ჰაერის მუტაბილურ ნიშნებს, ჰაერისტიკია იგულისხმება ამ შემთხვევაში და ამიტომ ეს ზოდიაქოს ნიშანი, რომელიც ფრეა თავისუფლების მოყვარია. არ უყვარს თუცა ვინმე რაიმე ფორმით ზღუდავს მის თავისუფლებას და უფრო მეტიც მისი მარაგვენების კოეფიციენტი გარკვეული თავისუფლების ნდობის ფაქტორის პირობებში რადიკალურად მატულობს. ტყუპების ზოდიაქოს ნიშანია, რომელსაც მართავს სწორედ ინტელექტის და კომუნიკაციის მმართველი პლანეტა მერკური. ის არის მისი მმართველი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ მერკური მართავს ასევე ქალწულის ზოდიაქოსაც, მაგრამ
აქ მოდით ესე ვთქვათ, ითვლება, რომ აი დღე და ღამის მერკური, აი ღამის მერკური არის ქალწულში, დღის მერკური არის ტყუპებში და ცოტა სხვანაირი ზეგავლენა აქვს. თუ მაგალითად მერკური პირებში აძლევს ამ ორივე ნიშანს რას? უმაღლეს ლოგიკურ აზროვნებას და გონებამახვილობას უდავოდ, მაგრამ აი თუ ქალწული პრაქტიკოსია და პრაგმატიკოსია და ძალიან მახვილი გონება აქვს პრაგმატულ საქმეებში, პრაქტიკულ საკითხებში, მატერიალურ სამყაროში, აი ტყუპები პირიქით უფრო თეორეტიკოსია. ფანტასტიკური იდეები აქვს, გენერატორია იდეების ერთი მეორეზე საუკეთესო იდეები აქვს, თეორიული კუთხით. ამიტომ როცა დავუშვათ ეს ორი ნიშანი ერთად მუშაობს, აი გამოდის ძალიან კარგი დუეტი. იმიტომ რომ იდეებს პირველში აფრქვევს ტყუპები და ერთი მეორეზე საუკეთესო იდეები აქვს, აი მათი განხორციელების უნარი მე აქვს ქალწულს, რომელსაც ყოფნის ის მოთმინება, შეუპოვრობა, შრომა, ნებისყოფა, რომ ეს განახორციელოს. ტყუპებს შეად არ ყოფნის ეს ნებისყოფა და მოთმინება, რომ ახორციელოს ეს იდეები, უფრო მეტიც ტყუპებს სხვა პრობლემები აქვს, რომელზეც ჩვენ ცოტა ხანში ვისაუბრებთ, მაგრამ ერთ რამეზე უნდა შევთანხმდეთ, რომ ეს არის უმაღლესი ლოგიკური აზროვნების და გონებამახვილობის ნიშანი. ძალიან სწრაფად მოძრავი გონება აქვს, თუ ტყუპებს ესაუბრეთ, რაც შესულერთ, პატარა ბავშვიც რო იყოს. აი ტყუპები არ არის ეს ნიშანი, რომელიც გავუშვათ ესე პირდაღებული მოგისმენთ იყო და არა იყო რა და თქვენს კებს ღაპარს ძალიან ნელა. უცებ გახედავთ და დაინახავთ, რომ ზურგით მოტრიალებულია სხვაგან ეყურება. რატო? იმიტომ რომ ტყუპებთან უნდა ისაუბროთ, რაც შეიძლება სწრაფად, მოკლე და ლაკონურად, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად მოძრავი ტვინი აქვს. თქვენ რო უკვე ისყებთ, მე მან უკვე დაახლოებით იცის შემდგომ რა იქნება. აქედან გამომდინარე, მასთან საჭიროა ძალიან მოკლე ლაკონური საუბარი, ეს მე გამოვცადე არაერთხელ მათ შორის ჩემს სტუდენტებზე მინდა გითხრათ და ტრადიციულად მათ ვესაუბრები აბსოლუტურად სხვანაირად. იმიტომ რომ აქ თუ გინდა დააკავოთ ტყუპები და მათი ყურადღება, უნდა იყოს სწრაფი, მოკლე ლაკონური და საინტერესო ინფორმაცია. სხვანაირად ეს ნიშანი არ მოგისმენთ. ამჟამად მოდით ისიც რომ ეს ის გონებაა ტყუპებისა, რომელიც ჩვენ გვაძლევთ ტყუპების ნიშანი, საერთოდ შედის ლინგვისტების სამეულში, საუკეთესო ლინგვისტების ნიშანი, ეს არის ტყუპები, ქალწული და მშვილდოსანი, ეს სამი. ეს ნიშნები ძალიან ადვილად და სწრაფად ითვისებენ უცხოენებს. ამიტომ ტყუპებო, დრო არ დაკარგოთ, თქვენ გაქვთ ძალიან კარგი უნარი, რამდენიმე უცხოენა ძალიან სწრაფად და კარგად აითვისოთ. ტყუპები არნახულად ცნობის მოყვარეა, ყველაფერი აინტერესებს, ჭირდება, არ ჭირდება, არ აქვს მნიშვნელობა. მათ უნდა რომ მოიცავენ ფართო სპექტრი ინფორმაციის, უნდა რომ დახვეწონ თავის ინტელექტი, ამიტომ უყურს ინტელექტუალურად დახვეწილ ადამიანებთან ამ ადამიანებს. ურთიერთობა სხვა შორის მასმედია, ჟურნალისტიკას, პრესას, სარეკლამო, PR კომპანიებს მართავს ტყუპების ზოდიაქო. ამიტომ ტყუპები საუკეთესოა PR სფეროში, ჟურნალისტიკის სფეროში, სადაც არის ინფორმაცია, ინფორმაციის გადაცემა, ინფორმაციის გაცვლა, ეს არის მათი სამყარო. საუკეთესო რეკლამის ოსტატები მაგალითად. იქ და თუ ამას დავუმატებთ ისიც რომ შედის ასევე ეს ნიშანი ბრწყინვალე ორატორულ ჯგუფში ადამიანებისა და ორატორებიდან ჩვენ შეიძლება გამოვყოთ სწორედ ტყუპები და კურო და ასევე მშვილდოსანი, ეს სამი დიდი ორატორია სამყაროში, ამიტომ აღნიშნოთ ახლა წარმოიდგინეთ თქვენ არნახულად მაღალი გონებამახვილობა, სწრაფად მოძრავი ტვინი, საოცარი ორატორული მონაცემები და არნახული კომუნიკაბილურობა. უპრობლემოდ შედის ეს ნიშანი ურთიერთობებში და კონტაქტებში ნებისმიერ ადამიანებთან. ყველასთან ეპოვის საერთო ენას წამებში. ახლა წარმოიდგინეთ, რაოდენ მიმზიდველია ეს ნიშანი, იმიტომ რომ ძალიან კონტაქტურია, კომპლექსები მას ნაკლებად აწუხებს და თან კარგი ორატორი, ძალიან ლამაზად შეუძლია წარმოაჩინოს საკუთარი აზრები, იდეები და ბრწყინვალე ტვინი, რომელიც ერთი მეორეზე საუკეთესო იდეებს გენერირებს. და ამიტომ რასაკვირველია, ეს ადამიანი თავიდან საოცრად მიმზიდველია, იმიტომ რომ ეს ელემენტები ხასიათდება, რასაკვირველია იზიდავს ძალიან ადამიანებს. და ახლა ამას დავუმატოთ კიდევ რა, რომ ტყუპები ზოდიაქოს ნიშანებსაც უყურს მრავალფეროვანი, სწრაფაცვლად, დინამიური, ზოგჯერ აზარტული კორუფციული სიტუაციები. უყურს რისკი და სიჩქარე ყველგან და ყველაფერში მონოტონურობა მას ნაკლებად ხიბლავს. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ საკომუნიკაციო სფერო, სარეკლამო სფერო, PR კომპანიები და ასეთ სფეროები ეს მისი ერთ-ერთი მთავარი კრედო, აი ამ სფეროებში ძალიან კარგად ცნობენ ისინი თავს, თუმცა უნდა აღნიშნოთ, რომ დავუშვათ შეიძლება სხვა სფეროების გამოყოთ, როგორც არის ტურისტული ორგანიზაციების ჯგუფები, პროფესიონალური დიპლომატიის სფერო, სამწერლო ასპარეზი, ასევე ამ სფეროებში დავუშვათ სავაჭრო, სამოკლერო საქმიანობაში ბრწყინვალეა ეს ნიშანი, სამეცნიერო კვლევითი სფერო, საუკეთესო გამოგონებელთა ნიშნებს განეკუთვნება, მაგალითად მედიცინაში ისეთ სფერო, როგორც არის პულმონოლოგია, ანუ ფილტვის და სასუნთქის სისტემის მედიცინა, ესეც მათია და არც არის გასაკვირველი, იმიტომ სამედიცინო კუთხით სუსტი წერტილი მათი ეს არის ფილტვები, ბრონქების ზონა.
თვითონა, ასევე ხელები და მხრები. ამიტომ ხშირია ეს პრობლემები აი ამ ორგანოებთან დაკავშირებით, ამიტომ მე ყველა ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს განსაკუთრებულად ვთხოვ, რომ ზედმეტად მით უმეტეს მოწევენ სიგარეტს, იმიტომ რომ პირველში ნეგატიურად აზიანებს მომთაურად ფილტვებს და ამიტომ ფილტვების პრობლემა და ანთებითი პროცესები ტყუპებს ძალიან ხშირი აქვს. აქედან გამომდინარე, აი ეს სუსტი ზონებია, მაგრამ მოდით დავუშვათ ისიც, რომ ტყუპების ზოდიაქოს ნიშანია, რომელსაც რასკვლელია გააჩნია ასევე უარყოფითი ნაკლოვანი თვისებები, აი რომელთა მიმართ კონტროლი უნდა იყოს მუდმივი და სათანადო თუ ეს თვისებები ვლინდება, როგორც ყველა შემშელი ფაქტორები. აი რა ამ ნიშანს ნეგატიური და უარყოფითი დაჭირდება ამ უარყოფითს რატო ესე იგი განსაკუთრებული ყურადღება, იმიტომ რომ ამ უარყოფითი თვისებებით ეს ნიშანი ხშირად ვარდება კონფლიქტებში, გაუგებრობებში, რის შედეგად აფუჭებს საქმესაც, აფუჭებს ურთიერთობებსაც და ამის შედეგად რასაკვირველია ირთულებს და იმრუდებს თავის კორვისულ გზას. და რა თვისებებია ეს პირველში ზედაპირულობა, უამრავი რამ იცის, გასაუგებლად ამ ნიშანმა შეიძლება სასწაულები გითხრათ, არქტიკის ყინულის დავუშვათ დიამეტრიდან დაწყებული და დამთავრებული თუნდაც ავიღოთ მაგალითად ზულუსების ტომების ტრადიციები დამთავრებული. უამრავ რაღაცას გეტყვით, მაგრამ ყველაფერი ზედაპირულად და არა ღრმად. ღრმად რო ჩასვდეს შეიძლება ბევრი სიღრმე მას არ კონდეს, მაგრამ ზედაპირულად გასაუგებელია ეს ინფორმაცია, რაც მას გააჩნია. სხვაჩვერის დახვეწილი იუმორის ნიშანია. აი, აქაც ჩვენ გვყავს დახვეწილი იუმორისტები, ეს არის ტყუპები, კერჩხები და თავზები. სამი დიდი იუმორისტი ხა იუმორი ყველას უყვარს, კუროსაც უყვარს, მაგრამ კუროს უფრო უყვარს მაგალითად ბალაგანური იუმორი, ну რას თვითონ, აი მაგალითად ტორტი დაამხეს თავზე ჩარლი ჩაპლინის. აი ეს კუროს ამხიარულებს კარგად. ტყუპებისთვის ეს ნაკლებად, ტყუპებს უფრო ესე დახვეწილი ოგენრის სტილის, დავუშვათ ლიტერატურის სტილის, ეს თქვა დახვეწილი ესეთი იუმორი ან ჩეხოვის იუმორი, ასეთი სტილის, რაც უნდა დახვეწილი იუმორია საჭირო, აი ეს კი ეს მათი კრედოა. ეს მათ გააჩნიათ, თან კარგი ორატორია და თან מחვილად შეუძლია ესეთ מחვილი კუთხით შემოგთავაზოთ ეს იუმორი, ამიტომ ძალიან კარგია, ფანტასტიკური ამ კუთხით. ეხლა მოდით დავუშვათ ისიც, რომ რა აქვს ნეგატიური კიდევ ამ ნიშანს. რომის მიმართ კონტროლი უნდა იყოს ძალიან დიდი, და მშობლებს განსაკუთრებული კონტროლი მართებს საკუთარი შვილებისადმი თუ ისინი ტყუპები არიან, თორედ ამ თვისებების მიმართ, რომელსაც ახლა ჩვენ ვახმოვანებთ და ნაკლოვანი არის 10 საქმის ერთად დაწყების მათი მცდელობა. და აქედან გამომდინარე, შეიძლება რამდენიმე საქმე ერთად დაიწყოს. საიდანაც ერთი უშლის მეორეს, მეორე აბკოლებს ცოტა მესამეს, რის შედეგად შეიძლება ვერც ერთი ვერ მივიდეს ბოლომდე და ხარისხიან რაც თავარია. თუ შეიძლება ბოლომდე კიდე მივიდეს, მე ხარისხი არ ექნება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ტყუპებს ვასწავლოთ თავიდან შვილებს, მით უმეტეს თავიდან ბოლომდე, თუნდაც ერთი საქმის, მაგრამ ხარისხიან მეყვანა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს და კიდევ. რა აქვს ნაკლოვანი? ტყუპების დიდო სტატია. აქაც უნდა გამოყოთ სამი დიდი ნიშანი, ტყუპები, კერჩხები და ისევ თევზები, ეს სამი ნიშანი დიდი მატყუარა. ეხლა ეს არ ნიშნავს, არ გამიგოთ ისე, რომ ეს ადამიანები ამ ნიშნით დაავადებულები სული ტყუებიან. არა, ჩემო კარგებო, არა, მაგრამ ლაპარაკი რაზეა. ყველაზე მაღალი პოტენციალი ტყუილების ამ ნიშნებშია. მოდით ესე ვთქვათ, ხო? მოდი ასე ვთქვათ, ცოტა კერჩხების და ტყუპების ტყუილი ცოტა კიდე განსხვავებულია ტყუპების ტყუილისაგან და იმისთვის რომ გავიგოთ აი ტყუპების ტყუილი როგორია და რასთან არის დაკავშირებული, ამაზე ხო ცოტა ხანში ვისაუბრებთ. ნეგატიური თვისებები და გამოყოთ სულსწრაფობა, ყველაფერი ჩქარება უნდა ეხლა უცებ საღამოდე ვერ ითმეს. საქმეთა როლისობა ეთქოს მოთმინებას, რაც მას არ ყოფნის, რის შედეგად იგი შესტომებს უშვებს. ნაკლოვანი თვისებებიდან გამოყოთ ამ ნიშნისა მისი, მოდით ვთქვათ ასე, ფულის უკარათო ხარჯვა განაწილება, რის გამოც ხშირად გასავალი მეტი აქვს შემოსავალს დამატებით პრობლემის უქმნის შემდგომ მის ბიზნეს და ოჯახის ბიუჯეტსაც და ესეც ითხოვს ყურადღებას და კონტროლს. ამაზე უნდა გამახვილოს ყურადღება მშობლებმა, ასეთი ბავშვის აღზრდისას და მივადგეთ მის მთავარ პრობლემას. ეს არის მისი გაორება, შინაგანი მერყეობა. ანუ ნებისმიერ ამ პერიოდში დაბადებულ ადამიანს არის ორი ადამიანი, მოდი ასე ვთქვათ, ორი ტყუპი. თუ ჩვენ აქ გადავხედავთ დაუშვათ ძველ მითოდოლოგიას, ძველ ბერძნულ მითოლოგიას, იქ იყო ორი ძმა, კასტორი და პოლუქსი. და აი სწორედ მათ ირგვლივ შეიქმნა ეს ნიშანი და სხვაჩვერის აი თანავარსკვლავედი რო შეხედოთ ტყუპების თანავარსკვლავედს, აღმოაჩენთ რომ ძალიან გავს ეს ტყუპა ვარსკვლავებისა ორ ტყუპს, რომელიც ერთმანეთისკენ იყურება და ხელი აქვთ ერთმანეთზე დადებული, ანუ კასტორი და პოლუქსი ზუსტად. მაგრამ ეხლა რა შეასაქმე? თითოეულ ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს აქვს, ესე იგი, ორი ადამიანი ყავს შიგნით. და ერთს აქვს ერთი აზრი, იდეა, სურვილი, ცნობიერება, მეორეს აბსოლუტურად საწინააღმდეგო.
მიდის ამ ორ ადამიანს შორის დიდი ბრძოლა შიგნით ტყუპებისა. ამიტომაც ტყუპების ნერვული სისტემა არის ერთ-ერთი ყველაზე სუსტი ზოდიაქოს ნიშნებს შორის, რატო? აი სწორედ ამ შიდა ბრძოლის შედეგად. თორე ეს ბრძოლა ხშირად არ აძლევს მას დროული არჩევანის გაკეთების საშუალებას. ეს წარმოიდგინე, როცა მას უჩნდება ერთი აზრი, იდეა და ამას გენერირება, აბწყინვალი იდეებისა, გადასწარავი იდეა. იქ ეჩნდება მეორე ორი საწინააღმდეგო. ამათ შორის მიმდინარე ბრძოლა ხშირად არ აძლევს მას დროულად არჩევანის საშუალებას. და შეიძლება გახდეს სრული შანსების დაკარგვის თვალსაჩინო ფაქტორი, მაგრამ ეს შეიძლება გამოვლინდეს ახლა ძალიან რთულად ასევე ურთიერთობებში და აი რა კუთხით ახლა. აი წარმოიდგინეთ ახლა ეგ უკვე ტყუილებთან მივედით. ტყუპებისა და ისიც ეფუძნება ამ სწორად შინაგან მერყეობას. ახლა წარმოიდგინეთ, მე ეს მქონია კიდეც პრაქტიკაში და აქედანაც ვიცი და ისედაც ესე იგი თეორიულადაც ეს გასაგებ, ესე იგი აი მაგალითად ტყუპებმა შეიძლება დღეს დილით მოგაწოდოთ უბწყინვალეს იდეა. ვიმეორებ აღფრთოვანებული იქნებით ამ იდეით, ისეთი იდეები აქვს. და თქვენ გადაწყვიტეთ, ჩვენ დავუშვათ ერთობლივად, რომ აი საღამოს მოდით განვახორციელოთ, შევხვდეთ ერთმანეთს, განვახორციელოთ ეს იდეა. კი ბატონო, თანახმოვან, ისიც და მეც. მე მოვედი საღამოს ტყუპებთან, ამ იდეის განხორციელებლად და ხედავ რას, რომ ეს ადამიანი ახორციელებს აბსოლუტურად სხვა საწინააღმდეგო იდეას. ჩემთვის ასტროლოგიურად გასაგები ხდება, რა ხდება მის თავს ამ დროს, რომ დილით მასში გაეღვიძა ერთმა ტყუპმა, რომელმაც მოიტანა ეს წკინვალი იდეა, რომელსაც მე აღთხოვანდი და გადაწყვიტეთ მისი განხორციელება საღამოს, მაგრამ რადგან იგი სულ სწრაფია, მას უნდა იმ იდეის მაშინვე განხორციელება, მაგრამ ჩვენ ეს არ გავაკეთეთ და გადავდეთ საღამოსთვის, ხო? საღამოს უკვე მასში იღვიძებს, აქტიურდება მეორე ტყუპი, რომელიც პასუხისმგებელი არ არის დილის ტყუპის იდეებზე და მის სურვილებზე, აბსოლუტურად არ აინტერესებს დილის ტყუპის იდეები, მას სულ სხვა აქვს და თავისი და თუ ამ თავისი იდეების განხორციელების საშუალება მიეცა, ის მას ანხორციელებს. ესმით რა ხდება, მაგრამ ჩემთვის ეს კი გასაგებია, მაგრამ საზოგადოება, რომელსაც არც ის ასტროლოგია, ეს როგორ უნდა გასაზრდოს, როგორც ტყუილი. ესე იგი თქვენ მე დილით დამპირდით და საღამოს აკეთებთ სხვა რამეს, რა არის ეს ტყუილი, აბა რა არის? ეს უკვე კონფრონტაცია და კონფლიქტია. ამიტომ ძალიან მშვენია, აქაც ასტროლოგია დაგვეხმარება ტყუპების შეცდომაში. ესე იგი, რისი თქმა მინდა, თუ თქვენ გინდათ მათთან რაღაცა განახორციელოთ იმ წამს, მოვიდა ეს იდეა, აიქვე დაიწყეთ ამის განხორციელება. საღამოს თუ გადადეთ, არ განხორციელდება ტყუპებთან და რატომ მე აგიხსენებთ? და ნუ ჩავთვლით ამას ტყუილად. ეს ტყუილი არ არის, ეს უბრალოდ არის მეორე ტყუპის გაღვიძება, რომელიც პასუხისმგებელი არ არის დილის ტყუპის იდეებზე. ნუ ეხლა სხვისთვის ეს ტყუილია, მაგრამ რეალურად ეს ის ტყუილი არ არის, რომელსაც ჩვენ ვართ მიჩვეული. ეს ტყუილი გამოსდის ამ ნიშანს შინაგანი გაორება მერყეობიდან გამომდინარე. ამაშია მხოლოდ საქმე. და ეს თვისება ეთქოს ყურადღებას, ამიტომ ტყუპებს ძალიან ჭირდებათ რა, რომ მათი სიტყვა ან დაპირება შემდგომ ამ გაურებიდან გამომდინარე არ ეწინააღმდეგოდეს მათ შემდგომ საქციელს და მოქმედებებს. თორე ეს საზოგადოება ამას ჩაუთვლის როგორც მოტყუების თელობა. რაც გახდება შემდგომ სერიოზული პრობლემების ფაქტორი. და ეს ითხოვს აქ განსაკუთრებულ ყურადღებას და კიდევ. ფლირტის ყველაზე დიდი მოყვარული ეს არის ტყუპების ზოდიაქო. ამიტომ ნებისმიერ სხვა ზოდიაქოს ნიშნი დაბადებულებს თუ აქვთ ეს თვისება, ესე გიწოდეთ რომ ტყუპების მესამე სახლში ან ტყუპების ზოდიაქოში რომელიღაც პლანეტა გყავთ თქვენ, შეიძლება მარსი, შეიძლება ვენერა, რომელიც აგვიევს თქვენში ამ ფლირტის ტენდენციას, ეს ტყუპებია. ფლირტი თავიდან ესე იგი უნდა გახსოვდეთ ტყუპებს, რომ იზიდავს პარტნიორებს, რომ შემდგომ ნერვი მომშელი ხდება მათთვის და ქმნის უკვე კონფლიქტებს, ამიტომ აქ ზომიერება არ დავკარგოთ ფლირტში და ასევე აღმოჩნდეთ, რომ ნეგატივებიდან შეიძლება აღნიშნოთ მისი, უნდა თქვათ ასე, ზედაპირულობა სასკვარლო პარტნიორ ურთიერთობებში და მას ასევე, მოდით ასე ვთქვათ, ხშირად ზედაპირულია ეს მის სასკვარლო და ეს ვერ იქნება ესეთი ღრმა, ესეთი რომანტიული, როგორც არის დავუშვათ ზოგიერთი სხვა ნიშანი, მაინც უფრო ზედაპირული ელფერს აძლევს და უფრო გონებრივად უდგება სიყვარულს და სიყვარულის ადგილი ყოველთვის მეუბნებით ტყუპებს არის გული. გულამდე თუ იგი არ დაეყალეთ და თქვენ გინდათ ყოველთვის გონებრივ ანალიზური ფორმა მისცეთ სიყვარულს, ეს არასწორი ფორმაა სიყვარულისა. და შემდგომ იქნება პრობლემის სპონტანური მხოლოდ და მხოლოდ. და კიდევ ტყუპებს საკუთარი თავი პრომეტად უყვართ ვიდრე პარტნიორი. ოღონდ თუ პარტნიორი ამას იგზნობს, აი ეს გახდება პრობლემის საწინდარი. თუ ისე გააკეთეთ ეს რომ მან არ იგზნო, კი ბატონო, მაშინ ეს პრობლემას არ წარმოადგენს. აი ეს ნეგატიური ტენდენციები ტყუპებისა ეთქვენ განსაკუთრებულ ყურადღებას, როგორც ხელის შემშელი სერიოზული ფაქტორები, რომელთაც მუშაობა აუცილებელია, მათ შორის უკვე მშობლების მხრიდან, ბავშვობიდან, რომ ეს თვისებები ძალიან არ გაგვივიდნენ და შემდგომ პრობლემები არ შეუქმნან ამ ნიშანს. და მოდით ამშვათ ასევე ისიც, რომ ტყუპები ზოდიაქოს ნიშანია, რომლის ყველაზე ასე ვთქვათ, საყვარელი ქვა ეს არის თოფაზი, განსაკუთრებით ოქროსფერი თოფაზი, თუმცა ნებისმიერი თოფაზი ძალიან უყვარს ამ ნიშანს. საფირონი, აკვამარენი, სერდოლი კი, ეს ქვები ძალიან კარგად მოქმედებს მასზე, აღვიევს სწორედ მის გონება-מחვილობას, ნიჭიერებას,
შემოქმედებით იმპულსებს და ასე შემდგომ. Დავუშვათ მოდით ისიც რომ ტყუპები ზოდიაქოს ნეშები რომელიც კარგი შუამავლია. მას შეუძლია ძალიან კარგად შუამავლის ფუნქციის შესრულება საუკეთესო ადამიანებსა და ორგანიზაციებს შორის თუ ესეთი აუცილებლობა იქნა და ამ ხრივ ასე ვთქვათ ეს ნიჭი და უნარი ამ ნიშანს უდავოდ აქვს. ტყუპები სხვა შორის მინდა გითხრათ რომ მართავენ ისეთ დიდ სახელმწიფოს როგორც ამერიკის შეერთებული შტატების აღმოსავლეთი მხარე ნიუ-იორკის შტატის გამოკლებით. აი დანარჩენი აღმოსავლეთი და ვირჯინიის შტატს მართავს კიდევ ქალწული. აი დანარჩენი აღმოსავლეთი ნაწილი მთლიანობაში ეს არის სწორედ ტყუპების ზოდიაქო და ხა რა ახასიათებს ამერიკელებს განსაკუთრებით აღმოსავლეთ ნაწილში. აი ძირითადად ეს თქვა შტრიხები, ზოგადი შტრიხები რა ხო ბევრი რამ ახასიათებს, მაგრამ ზოგადი შტრიხებით რო ვთქვათ, პირველ რიგში ხა წარმოგიდგენთ ამერიკელის პორტრეტი, რა შვება ის. ჭამს რაღაცას, არ არის ის რა, რაღაცა ჰამბურგერი ან ჩიზბურგერი პრინციპში შეუება არ აქვს. და ეს არის fast food-ი, რასაკვირველია, რომელიც ტყუპებსაც ძალიან უყვართ და ამასთან ერთად დაუშვათ მარჯვენა ხელში მას უკავია დაუშვათ ამ fast food-თან ერთად გაზეთი, რომელსაც დაუშვათ ან შეიძლება ზის ამ დროს შეიძლება უფრო უკეთესი თუ მიდის. ერთდროულად მიდის ქუჩაში, თან უკავია ესე იგი გაზეთი, რაღაცას კითხულობს, თან ჭამს და თან აქ უკავია ასე ვთქვათ კიდევ მობილური ტელეფონი და საუბრობს. ესე იგი ეს არის ტყუპების კრედო, გესმით, ეს კრუტუებს არ შეუძლია ერთ პატარა რაღაცაზე კონცენტრირება ყურადღების აქ გაფანტულია. და წარმოიდგინეთ რომ ბევრ რამეს აქედანაც ითვისებს, ტელეფონიდანაც აქაც ასწრებს და კიდე ჭამასაც ასწრებს. უბრალოდ რო კითხოთ, მე დაუშვათ ის არ არის ესეთი გურმანი როგორც კურო, მაგალითად რო კითხოთ რა ჭამა შეიძლება ვერ გევასხოთ, მაგრამ რაღაცა ჭამა. თავარი წერა იმდა აკმაუფილა იმ მომენტში თან ინფორმაციულად შეივსო ტვინი ამ გაზეთით, თან ინფორმაციულად შეივსო ასევე ტვინი ამ საუბრით, რომელმაც ასევე გარკვეული ინფორმაცია მოაწვა და ძალიან მოუფილია. აი ეს არის ამერიკელების უბრალესობა, რომ შეხედოთ. ყველა გარბის, ყველა კითხულობს რაღაცას, ყველა საუბრობს და რაღაცას ჭამენ. ოღონდ რას ჭამენ არ იციან ხშირად. რო კითხო, და აქედან გამომდინარე, აი ეს არის ტიპიური ტყუპების გამოსახულება, რომელიც შეერთებულ შტატებში ძალიან კარგად ჩანს. ასევე მართავს ხოჭოს ინგლისის დასავლეთ მხარეს, ამიტომ ინგლისის დასავლეთი მხარე აღმოსავლეთისგან კიდე განსხვავდება. იქაც ეს ფსიქოტიპები ვლინდება. ეს უკვე ტყუპების ელემენტებია და აღნიშნოთ რომ ტყუპები ზოდიაქოს ნიშანია, რომლისთვის ან კარგია ურთიერთობა ისეთ ნიშნებთან, როგორც არის ჰაერის მისვე მონათესავე ნიშნები, ეს არის მერწყული, ეს არის სასწორი. ამ ნიშნებს საკმაოდ კარგად უგებს, პრობლემა მათთან არ აქვს. რთულია მისი ურთიერთობა თევზებთან და რთულია მაგალითად იგივე სასწორთან. აი მაგალითად წარმოიდგინეთ, რადგან ტყუპები ყველაფერს ხარშავს ტვინით და გულამდე თითქმის არ მეაქვს. აი წარმოიდგინეთ თევზები და ტყუპები ორი ნიშანი ზის ტელევიზორთან დაუშვათ ძოლქმარი და უყურებენ დაუშვათ ტელევიზორს, სადაც არის რაღაცა დემონსტრაციის დაშლა, სისხლი, ძალადობა და შინგო. თევზები რას გულეტირის ამ დროს ცრემლები მოძდეს, იმიტომ რომ გულთან არის უკვე ეს მიტანილი. ამ დროს ტყუპები იღებს რაღაც ფურცელს და იწყებს წერას. ნუ თევზები გაუნებული ეკითხება რას წერ ამ დროს კაცო ესეთი ამბავია. ისე უნება აი ზუსტად ამ ამბავთან დაკავშირებით მომივიდა იდეა, რომელიც უნდა წარმოადგინო პარლამენტში განიხილონ, აი ეს იქნება სწორად ადამიანთა დაცვისთვის საინტერესო იდეა. ძალიან მშვიდ და წყნარად. აი უკვე განსხვავებები ამ ნიშნებს შორის ძალიან დიდია, ამიტომ აქ ბევრი საერთო ასე ვთქვათ ენის გამონახვა მათ უჭირთ. ასევე პრობლემა აქვს მაგ ქალწულთან, ოღონდ ვიმეორებ, თუ საქმიანი კონტაქტი იქნა, გენერატორი იდეების არის ტყუპები და განხორციელებელი ქალწული. მაშინ ეს დუეტი კარგია. მაგრამ სახლში, ოჯახში ხშირად შეიძლება მათ პრობლემები შეექმნათ, იმიტომ რომ ტყუპების სულსწრაფობას, გაორებას და ასე ვთქვათ, ზედაპირულობას ქალწული ძალიან მძიმედ იტანს. ხოლო ქალწული თავისი ზედმეტი დაკვირვებულობით და წვრილმანებისადმი მიდრეკილებით ძალიან აღიზიანებს უფრო თავისუფლების მოყვარე ტყუპს. ამიტომ აქაც პრობლემაა. განსაკუთრებული სტატუსი აქვს მას შვილდოსანთან, რომელთაც ურთიერთობა ძალიან კარგი აქვს, ან ძალიან ცუდი აქვს, საშუალო მათ არ აქვთ. და ასევე კარგი ურთიერთობა შეიძლება კონდეს მას ლომის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებთან და ვერძებთან. დანარჩენებთან ურთიერთობა საშუალოა. ეს მოკლა ინფორმაცია ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის შესახებ, რომელსაც ჩვენ ახლა გავდივართ, მზე გადის სწორედ ტყუპების ზოდიაქოს ნიშანს, და ამიტომ ახლა ებადებიან სწორედ ამ ფსიქოტიპის მქონე ადამიანები. და ჩვენი საეთერო დრო სამწუხაროდ დასრულდა, შემდეგ გადაცემაში ვეღულება უკვე სტუმარი. დღეს კი კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, გაგაფრთხილოთ, რომ ძალიან მშვიდად გავიაროთ დღევანდელი დღე და ასევე ხვალინდელი დღე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სავსე მთვარეობა, მთვარის დაბნელება, რომელიც ითხოვს ცოტა მეტ სიმშვიდეს, თავდაჭერას, მოთმინებას, კარგი ადგეს ლოცვა, კარგი
კარგია ასე ვთქვათ მშვიდობიან ვითარებაში, ყოველდღიური საქმეებით შემოვიფარგლოთ და არავითარი კონფრონტაცია, არავითარი აგრესია არ წარმოშთოთ. ასე გავიაროთ ეს დღე, რათა ჩაუბაროთ ეს კოსმური გამოცდა სამყაროს. ყველაფერი კარგად იქნება, მეგისურვებ წარმატებებს, ხვალ დილით თქვენ ნახავთ განმეორებით ამ გადაცემას ტელეკომპანია კავკასიის ეთერში და ახლობით 9-დან 10-ის ნახევრამდე ამ დროს იწყება. ეს გადაცემა რასკვლელი დაიდება ასევე YouTube-ზე და იქაც ნახავთ და იქნებით გაფრთხილებული ამ ინფორმაციით და შეიარაღებული. მეგისურვებთ ბედნიერ დღეებს, ყოველივე კარგს, გემშვიდობებით, კვირა შეხვდებით ერთმანეთს, გადაცემაში ვარსკვლავები გვამსტობენ, გემშვიდობებით, კარგად გრძელდებოდეთ.